Kartveli Saopero Varsklovis Chovreba Purtslebze Tsisana Tatishvilis 40 წლიან შემოქმედებაზე წიგნი გამოიცა ავტორი კახა ლაზარიშვილი, რომელმაც მომღერლის შესახებ ბიოგრაფიული ცნობები შეაგროვა და ერთ გამოცემაში გააერთიანა. Მსოფლიო დონის საოპერო მომღერლების მოგონებები, ინტერვიუ წიგნის მთავარ გმირთან და შემოქმედებისა და პირადი ცხოვრების ამსახველი უნიკალური ფოტოქრონიკა სალომე კასრაძის სიუჟეტში. Soplio Operis Megavarsklavi Ubadlo Khmit ganumeurebeli tembrita da emotsiuri gamokhatulebit Kakha Lazarishvilis shtagonebis tsqaro gaxda da shekmna tsigni romelits Tsisana Tatishvilis biografiul tskhovrebas aghzers. Mushaoba 1 tslis tsin daiqo rotsa Khalbaton Tsisanas arkhivs gadakheda da am titkos amoutsura masalas tavi mouqara. Rom gadavkhede mis arkhivs tavidan chota shevshindi. Tsit imdenat didi masala iqo ramdenat movereoti chota თავიშევიკავე ხო ეჭვმეპარებოდა რამდენად მოვერეოდი და ერთ ციგნში ერთად მომეყარა თავი ამ მასალისთვის. მაგრამ როდესაც უკვე დავიწყე ციგნის წერა, თქვენ წარმოიდგინეთ რომ გამიადვილდა ძალიან და გამიტაცა. Signi maximalura daris datvirtuli fotoebit, rats Tsisana Tatishvilis profesiul tsinsvlas da zarmatebas mkitvelistvis upro advila daxsakmels khvis. Da rogorc mtserali ambobs saganzuri rasats signi moitsavs, es aris msoplio mnishnolobis khalavanta naazrevi Khalbaton Tsisanas shemokmedebaze. Is გამონათქვამები თქვა ნაძერდა ხარაძის თქვა მერი ნაკაშიძის იმ ადამიანებს რომლებიც უკვე დიდი ხანია აღარ არიან ჩვენთან ერთად ესე იგი ეს გამონათქვამები კახამ გამონახა საჯარო ბიბლიოთეკაში აღმოჩნდა რომ ციგნზე მუშაობის დროს ავტორთან ლეგენდარულმა სოპრანომ საკუთარი მოღვაწეობის შესახებ ძალიან ძნელად სიტყვა ძუნწად და თავშეკავებულად ისაუბრა. Საკუთარი შემოქმედების ის ეპიზოდები, რომლითაც მსოფლიო დონის ბევრი პრიმადონა იამაყებდა, არც ქრონიკასთან უხსენებია. ის მხოლოდ სამადლობელი სიტყვებით შემოიფარგლა. მიდა დიდი მადლობა გადავუხადო. ბატონ გურამ ქაშაკაშვილს. Მან დაგვიწყო სპონსორა ეს ციგნი სვათაშორის და მე მისი ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ეს არის დიდი ქომაგი ჩვენი საოპერო ხელოვნების. Kakha Lazarishvilis ციგნი, რომელიც Tsisana Tatishvilis 40 წლიან საოპერო შემოქმედებას ასახავს გაყიდვაში ორშაბათიდან გამოვა. Მისი შეძენა ნებისმიერ ლიტერატურულ კაფეში იქნება შესაძლებელი.